ის პირდაპირ ეთერში და წარმოგიდგენთ გადაცემის სტუმარს ჯვართამაღლების სახელობის ტაძრის წინამძღვარს დეკანოს თეოდორე გიგნაძეს. დაგლოცოთ, მამაო. ქრისტემ დაგლოცოთ. მადლობას მოგახსენებთ ჩვენთან მობრძანებისთვის. მამაო, დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა არის ათეიზმი. მოდით ასე დავიწყოთ, საერთოდ რა არის ათეიზმი და რას ეფუძნება იგი? სიმართლე რომ გითხრათ, ათეიზმი რას ეფუძნება, მე არ ვიცი. საერთოდ ვინც კომუნისტური წნახი გამოიარა ეს იდეოლოგია, ეს მსოფლმხედველობა, რომელიც რამდენიმე გარკვეული ჯგუფი ადამიანების ხვედრი იყო კომუნისტების დროს, ათეიზმის პერიოდში, დიაც საბჭოებს გულისხმობდა, გარკვეული ადამიანების ჯგუფი, ადამიანების მსოფლმხედველობა იდეოლოგიის რანგში იქნა აყვანილი და მათ მოახერხეს, რომ ბავშვობიდანვე აღიზარდათ ადამიანები ამ იდეოლოგიით. იდეოლოგია და მსოფლმხედველობა რითი განსხვავდება? მსოფლმხედველობა ეს ადამიანის მდგომარეობა, თავისუფალი არჩევანია და ყველა ადამიანი თავისუფალია. იდეოლოგიათ ის იქცევა, როდესაც ძალდატანები წნეხის ქვეშ, რეპრესიებით და ასე შემდეგ, სხვადასხვა საშუალებებით, რომ ჩაეწნეხათ ადამიანების სულში ეს მსოფლმხედველობა და ამის გამო მრავალი ადამიანი სულიერად დაინვალიდა, შეიძლება ასე ითქვას. ჩვენ ვხედავთ დღეს მრავალ ადამიანს ამგვარად დაინვალიდებულს, რომლებსაც ძალიან უჭირთ ამ მდგომარეობიდან გამოსვლა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ შეიძლება მათ ვესაუბროთ ლოგიკურად რაღაც ბევრი რამე ვაჩვენოთ, დაუსაბუთოთ, მაინც უჭირთ. და რას ეფუძნება, ან რა ინტერესი, რატომ ხდება ადამიანი თქვა ათეისტი? რატო უხარია, რომ ღმერთი არ არის? აბსოლუტურად გაუგებარია, ფიქრობს, რომ ღმერთი არ არის და ეს უხარია, და არა მარტო უხარია, არამედ ცხოვრების მიზნად აქცევს, რომ ეს იდეოლოგიად გადააქციოს და ადამიანებს თავზე მოახვიო. რას ეფუძნება, მაინც არ ვიცი, იმიტომ რომ ეს იმდენად დიდი რაღაც მისტიური, რაღაც პრაისტორიული, შეიძლება ასე თქვას, ბოროტებაა, რომ ლოგიკაც კი არა აქვს. ახლა ძალიან დიდ ბოროტებას ლოგიკა საერთოდ არა აქვს. ესე გასმოთ ხოს არც პატარა ბოროტებას არა აქვს ლოგიკა, ბოროტება ლოგიკის მიღმა საერთოდ. ხო, ასე რომ რას ეფუძნება არ ვიცი, იმიტომ რომ მართალია იქ იდეოლოგია, როცა იდეოლოგიური მანქანა როცა მუშაობდა, ადამიანებს უსაბუთებდნენ, რომ მეცნიერებამ დაამტკიცაო, რომ ღმერთი არ არის, მაგრამ ახლა დღეს ნებისმიერ ადამიანს, რომელიც ცოტათი მაინც იცნობს საბუნებისმეტყველო მეცნიერებას, თანამედროვე მიღწევებს, ამას უბრალოდ გაიღიმება, იმიტომ რომ მეცნიერებას არანაირი კავშირი არ აქვს ის არსებობა მტკიცებულებასთან, იმიტომ რომ მეცნიერება იკვლევს მატერიას, ხოლო ღმერთი სამყაროს მიღმიერი, ანუ დროისა და სივრცის კანონების მიღმა არის, დროისა და სივრცის კანონების მიქითაა და ამიტომ არ ემორჩილება. Ну, აქვთ ხოლმე გარკვეული, რა თქმა უნდა, თავიანთი ლოგიკა, შეიძლება ასე ითქვას, ის რომ მაგალითად, ну, რა ლოგიკა შეიძლება ქონდეს, რა თუ ღმერთია, რატომ არ ამბობენ უსამართლობა? მაგრამ ქრისტიანებმა ყველაზე კარგად ვიცით ამ სამყაროში არსებული უსამართლობის მიზეზებიც და საკუთარ თავზეც გამოსtildeილი მისი წნეხი, ყველაფერს თავი რომ დავანებოთ, ესე ვაჩვენებ, ყველა ჯვარს ვატარებთ, ჯვარი ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ყველაზე კარგად ვიცით უსამართლობის ძალაცა და მისი ყველა საშნელი ნაყოფი მაცხოვრის ჯვარცმა. ამბობენ კიდევ ესე აბსურდულს, აბას ად არის ღმერთი დამანახეთ. ამასაც ჩვენ რა თქმა უნდა პასუხი გვაქვს, თუ საინტერესოა ამასაც ვიტყვით. რა პასუხი გაქვთ, მამა? ჩვენ უტრიალებთ კითხვას. აი როცა კითხავენ, ღმერთი ამას ად არის დამანახე, შეუტრიალოთ კითხვა და უთხარით, როგორ უნდა დაინახო ღმერთი? ეს ჩემი აზრით, თუ ადამიანი არამოაზროვნე ადამიანი არ არსებობს. ანუ თუ ადამიანი მოინდომებს, რომ თავის აზროვნო აპარატი გონება გამოიყენოს განჯის უნარი, ეს კითხვა ათეისტს შინაგანად აანგრევს, იმიტომ რომ აი როგორ უნდა დაინახო ღმერთი? და როგორც კი ადამიანი ჩამოთვლას იწყებს, ჯერეთი ვერ შეიძლება ვერ ჩამოთვლოს, მაგრამ თუ მოინდომებს გარკვეულ თქვათ ჩამონათვალი გააკეთოს, როგორ შეიძლება ადამიანმა ღმერთი დაინახოს, თვითონვე თქვათ აღმოჩნდება, რომ რაღაც აბსურდულს ამბობს, იმიტომ რომ ღმერთის ისე და იმგვარად დანახა, როგორც მე შეიძლება ხე დავინახო, მზე დავინახო, ფოთოლი დავინახო, მაგი და დავინახო, აბსოლუტურად შეუძლებელია, იმიტომ რომ დროისა და სივრცის მიღმა. ანუ ის არ იწყება ერთი ადგილიდან და არ თავდება მეორე ადგილას. აქედან გამომდინარე მას აი ესე გეომეტრიული ზომებით ვერ დაინახა. ადამიანებს შეიძლება გაუჩნდეს სურვილი დავინახო მისი რაღაც ზე სასწაულებრივი რაღაც. ჯერ ერთი მთელი სამყარო ხო ღმერთის კვალია და ყოველ ნაბიჯში ადამიანი სასწაულს ხედავს. ყველაფერში, ახლა მე ამას უბრალოდ არ ჩამ დროს არ არის ამისი, შეიძლება ჩავომავდეთ და დავიწყოთ.
ელემენტარული ნაწილაკებიდან, სამყაროს, მიკროსამყაროდან დამთავრებული ბიოლოგიურ ორგანიზმებამდე, რომლებიც არიან საოცრად განვითარებული და ყველგან დავინახავთ ლოგიკურად აუხსნელს ის და საოცარ კანონზომიერებას, სადაც ღმერთის ყოვლის შემძლეობა და გონიერება ჩანს. ეს ერთი და მეორე, ჩვენ სამყაროში ძალიან ბევრი ისეთი მოვლენა გვაქვს, რომელსაც ჩვენ ვერ ვხსნით, მათ შორის მისტიური მოვლენებს გულისხმობ და გარდა ამისა, როცა ადამიანი რაიმე მისტიური მოვლენის წინაშე დგება, სულაც არ არის აუცილებელი, ადამიანი მორწმუნე გახდეს. პირიქითას კი ხდება ხოლმე, ადამიანი ამას რაღაცნაირად ცდილობს ეს ბუნებრივი მოვლენებით გაამართლოს, ან კიდე უბრალოდ დაივიწყებს, ან უბრალოდ ამის მაგალითები უამრავია, ან იტყვის რომ მომეჩურა და ასე შემდეგ. ადამიანი ზებუნებრივი მოვლენის ნახვით მორწმუნე არ ხდება, რასაც მორწმუნე ქვია. ამის უამრავი მაგალითი მაქვს, ხოლმე ამის გაშიფროს ვერ დავიწყებ. მე მაგალითად აი კითხვა რომ ვიღაც რომ კითხოს როგორ უნდა დაგენახოს ღმერთი, ცოტა რთულია. აღარ ვლაპარაკობ ჩვენს ზნეობრივ არასრულყოფილებაზე, არასრულყოფილებაზე. აი მაგალითად ცხოველს, ხო? ცხოველს. აი მაგალითად რომელიც ცხოველი ავირჩიოთ. რა თქვა, ღორი ავირჩიოთ. რომელიც მაინც და მაინც ღორი რატო? იმიტომ რომ სათავშორის წმინდა წერილში თავად უფალს მოყავს ეს ორი ცხოველი, ღორი და ძაღლი. მაგალითად ხშირად და ღორი, იმიტომ რომ ყოველასვის ნაცნობი ცხოველია, ხა რაღაც ავსტრალიური ცხოველი რომ მოიყვანოს ჩვენ, არ ვიცით მის იზნე და ჩვევები და ღორი ყოველასვის ცნობილია, წუმპაში წოლა უყარს სიცხეში და სადაც კარგი შარაფავია. ხო, აი ეს უყარს და აი წარმოიდგინეთ ღორს რომ მიეცეს განჯის უნარი და მეტყოლებისა და წუმპაში წევს ღორი და რო კითხო, აი როგორ უნდა ჯერ მოდი ესე თქვა, აი როგორ უნდა დაანახო რომ შენ თქვა ღმერთი ხარ, ან თუნდაც ადამიანი ხარ, როგორ უნდა გააგებინო მას ეს, ან რას მისცემს ეს მას, ან რას მოგთხოვს შენ? ყველაზე დიდი შეიძლება მოგთხოვოს ისა ახალი უფრო გრილი წუმპე და უფრო გემრიელი სალაფავი, ანუ რაში ჭირდება მას ღმერთი, ან როგორ უნდა დაინახოს? აბსოლუტურად შეუძლებელია ეს. თუ რაღაცა ზებუნებრივი ძალა იქნება თქვა ადამიანს, შეიძლება შეაშინოს რაღაცა თქვა, ხო, დაიძრგუნოს კიდევაც. მე რა კეთი ნიუანსია, დაუშვათ ღმერთი თავის ყოვლის შემძლეა, თავის ყოვლის შემძლეობით გვეჩანა ადამიანს და დარწმუნდა ადამიანი ამ ყოვლის შემძლეობიდან გამომდინარე, ხა თუ ქუხილი გურგვინოა ფიზიკურად, ამას ბუნებრივი მოვლენებად აღიქვავს, თუ რაღაცა ხმა და ფსიქოლოგიურ მოვლენებად აღიქვავს, მაგრამ თუ მაინც დაუშვებთ რომ ღმერთმა რაღაცნაირად მოახერხა და თავის ზებუნებრივი ძალა სრულად წარმოაჩინა ადამიანს, ადამიანმართება აღიარებს მას როგორც ფაქტს, დაემხობა მის წინაშე და როგორც ფაქტს ისე აღიარებს, შიშიდან გამომდინარე ყველაფერს აღასრულებს, რასაც უფალი მას მოსთხოვს, მაგრამ ის დაკარგავს თავისუფლებას. თავისუფლებას და არის მეორე გზა, მე ადგონი აქ ეთერში ვთქვი, არის მეორე გზა რომ ღმერთმა სრულად გამოაჩინოს დაგვანახო საკუთარი თავი, ეს არის სრულყოფილი სიყვარულის გამოვლინება, ოღონ ისე რომ შენს ნებაზე არ იძალადოს და თავისუფალი არჩევანის საშუალება მოგცეს. ეს გააკეთა კიდევაც ღმერთმა, როცა იგი ადამიანად მოვიდა და ჩვენთვის ჯვარზე აღესრულა. მამა, ისე რომ დაუბრუნდეთ აი იმ პერიოდს, როდესაც ხდებოდა ათეიზმის პროპაგანდა, რამაც კვალი დატოვა ჩვენს ცნობიერებაში, ნუ ჩვენს ცნობიერებაში თუ არა ჩვენზე უფროსი თაობის ცნობიერებაში მაინც. ალბათ ბუნებრივია რაღაცაში ჭირდებოდათ მათ იდეოლოგებს გულისხმობ ათეიზმის პროპაგანდა. აი რაში ჭირდებოდათ, თუ შეიძლება ამაზე რომ გაგცეთ პასუხი? ჩემის აზრით ახლა უცებ თქვა, ჩვენ ესე ბლიც რეჟიმში ვმუშაობ, შეიძლება ასე თქვას. აი თქვა, მე მაგ მიზნად რომ საზოგადოება ვმართო ისე როგორც მე მინდა. რა შემთხვევაში შეიძლება მე ვმართო საზოგადოება? იმ შემთხვევაში, როცა ისინი არიან თავისუფალნი როგორც პიროვნებები, არა როგორც სოციუმის წევრები თქვა, არამედ პიროვნებები თავისუფალნი, რომელსაც თითოეულ პიროვნებას თავისი აბსოლუტური თავისუფლებიდან მეტნაკლებად, რაც ადამიანს გააჩნია, გამომდინარე თავისი ღირსება გააჩნია, თავისი აზრი გააჩნია, ყველა ჩემს სიტყვას კრიტიკულად მიიღებს, თუ იმ შემთხვევაში უბრალოდ მართავ საზოგადოებას, თუ მას ნახირად გადავაქცევ. რა თქმა უნდა, თავისუფალს ხადია, თუ მას ნახირად გადავაქცევ, გაცილებით იოლი სამართავია. ამიტომ ეს ერთ-ერთი თქვა შეხედულება, აი მე თუ მინდა საზოგადოება მართო, მე ძალიანაც მომინდა რომ ისინი ათეისტები იყვნენ. ათეისტი ნიშნავს, რომ მას ადამიანს არ ჯერა უკვდავი სულის არსებობა, მარადისობაში ღვთისწინაშე პასუხისგებლობის ხსნობა არ გააჩნია. იგი ფიქრობს, რომ იგი არაგებს პასუხს თავის არანაირ საქციელს, როგორც დოსტოევსკი ამბობდა, ხო, თუ ღმერთი არ არის, მაშინ ყველაფერი ნებადართულია. მე თუ აი ამგვარ საზოგადოებას შევქმნი, რომელიც ხორციელის რახვებით იცხოვრებს, ხორციელი ინტერესებით,
ანუ პირუტყული მიდრეკილებები და მინიმალურს დაუკმაყოფილებ პურისა და სანახაობის სახით, რომელიც ჯერ კიდევ ანტიკური პერიოდიდან იცოდნენ საზოგადოების მართვის შესაძლებლობა, პური და სანახაობა ადამიან საზოგადოებას, რომელსაც ჰედონისტია, რომელსაც ხორცის სიკით არაფერი არ აინტერესებს, ესეთი ადამიან საზოგადოების მართვას რა უნდა? სანახ გავართობ, მე პურს გადაუგდებ, გავართობ, პურს გადაუგდებ, დამთავრდა. ეს ერთი პრაგმატული მოსაზრება. თუმცა არსებობს კიდე უფრო ღრმა მისტიური, თქვათ, როდესაც სამყაროს დაცემული ძალები, ანუ მეგულისხმობ დემონებს, სატანა და მის ანგელოზებს, რომლებიც არიან დაცილებული, ღმერთს დაცილებული ანგელოზები, მათი ინტერესია სიძულვილი აქვთ რა ღმერთისადმი ებრძოლონ ღმერთს, ღმერთს რა თქმა უნდა ვერაფერს აკლებენ და ებრძვიან ღვთის ხატს. და ღვთის ხატს არა იმით უბრალოდ ის ფიზიკურად მოსპონეს, მათ ინტერესებში არ შედის, რომ მას თავისუფალი ადამიანს საზოგადოებას გააკეთებინონ თავისუფალი არჩევანი ღმერთის საწინააღმდეგოდ, ეშმაკის სასარგებლოდ, რომ ადამიანი თავისთავად არ კი არ იძალადოს, არამედ მან ადამიანმა თავისუფლად თავისი არჩევანი, სრული თავისუფლებით თავისუფალი არჩევანით გადაწყვიტოს, რომ ღმერთო შენ კი არ მიდიხარ, აი ის მინდა, აი ეს მასთან ამით მისულს დაეპატრონოს და გაიმარჯოს ღმერთზე. და ვთქვათ, რომ ესე დროს საზოგადო ეს ბოროტი ძალები ირჩევენ, ვთქვათ, გარკვეულ ხელისუფლებას, რომელიც საზოგადოებას ახვევენ თავს აი ამ ჰედონისტურ მისწრაფებებს, ათეიზმს, და მე უკვე ესეთი ადამიანების თავისუფლება უკვე მუჭი ხავთ მოქცეული, როგორც უნდა ისე მანიპულირებენ და მართავენ. დე მამა, როდესაც საუბრობთ ათეიზმზე, მივიჩნევთ ხოლმე, რომ ეს თემა დარჩა წარსულში, ანუ კომუნისტურ ეპოქასთან ერთად ჩაბარდა წარსულს. დავაღწიეთ თუ არა პოსტკომუნისტურ ეპოქაში ათეიზმის თავი და თუ არ დაგვიღწევი, როგორ უნდა დავაღწიოთ? გაჩნია ათეისში რა იგულისხმება, თუ ათეისში იგულისხმება ენგელსი, მარქსი, თუ მარქსი, ენგელსი და ლენინი, თქვა თუ ეს იგულისხმება, თითქოს ამას თავი დავაღწიეთ. დიახ. მაგრამ თუ ათეისში იგულისხმება ნებისმიერი ფორმა, ნებისმიერი სახე ღმერთთან ბრძოლისა და რომ ადამიანებში ამოძირკოს სარწმუნოება, მაშინ ათეიზმს თავი დავაღწიეთ კი არა, ახალი ფორმის ათეისში შევდივართ. რითი ებრძვი? აი ებძოლო ღმერთს, ეს ნიშნავს ადამიანს წაშალო ღვთის ხატება. ადამიანს წაშალო ღვთის ხატება ათასნაირი ფორმით შესაძლებელია, ათასნაირად შეიძლება ამის მცდელობა ქონდეს. აი მაგალითად ერთ-ერთი ფორმა ამისია, როგორც აი ათეიზმი, თუ ადამიანს დავაბიწყე ღმერთი, მე მას შევძლებ საზოგადო, შევძლებ საზოგადოება გარყვნა და ნახეს დავამსგავსო. არის მეორე გზა, ადამიანის პირდაპირ განახირება დაიწყო, მე ღმერთს არ ვებრძვი, იმიტომ რომ დავინახო ადამიანს აქ პროტესტი, ვეუბნები რომ ღმერთი არ არის, ადამიანი აპროტესტებს ამას. მიტომეთ, იმიტომ რომ ადამიანი რელიგიური არსება, ეშმაკი გაეშმაკდა და მიხვდა რომ ადამიანს რო უჩიჩინო ღმერთი არ არის, ადამიანს ეს არ მოსწონს, იმიტომ რომ ადამიანს რაღაცა უნდა, კერპი მაინც უნდა მინიმუმ. ამიტომ მოდი გადავწყვეტავ ესე ესეთ რამეს გავაკეთებ. ღმერთს არ შევეხები, არ შევეხები ასე პირდაპირ, მაგრამ სამაგეროდ ვეცდები რომ ის რაც შედეგად უნდა მქონოდა, თუ ადამიანი ღმერთს ვარ ყოფდა, პირდაპირ იმ შედეგზე დაიწყო მუშაობა, უნდა ადამიანის ზნეობრივად გარყვნა. როცა საზოგადოების ზნეობრივი დეგრადირება იწყება და გახსნა იწყება განსაკუთრებით ახალგაზრდობიდან დაწყებული, ხო, მაშინ რა თქმა უნდა ეს იგივე ათეიზმია და ოღონ შეიძლება ითქვას, რომ უფრო სწრაფად მომქმედი, ვიდრე თქვათ აი ხიშტით, ესე იგი დათესილი საზოგადოებაში ათეიზმი. ეს უფრო საშიშია, იმიტომ რომ პირდაპირ შედეგზე